ავლე მოციქულის წერილი ფილიპელთა მიმართ. თავი პირველი. ავლე და ტიმოთე, იესო ქრისტეს მონები, ყველა წმიდას ქრისტე იესოში, ფილიპეში რომ იმყოფებიან, ეპისკოპოსებითა და დიაკვნებით. მადლი თქვენ და მშვიდობა ჩვენი მამა ღმერთისა და უფლის იესო ქრისტესგან. მადლობას ვუხდი ჩემს ღმერთს ყოველ თქვენს გახსენებაზე. ყოველ ჩემს ვედრებაში სიხარული თულოცულობ ყოველი თქვენგანისთვის, სახარებაში თქვენი თანამონაწილეობისთვის პირველი დღიდან აქამდე. და დარწმუნებული ვარ, რომ ის, ვინც დაიწყო თქვენში კეთილი საქმე, დაასრულებს კიდეც იესო ქრისტეს დღემდე. ასეც მართებს ფიქრი ყოველ თქვენგანზე, რადგან გულში მყავხართ, ბორკილებში ვიქნები თუ სახარების დაცვასა და მის განმტკიცებაში, რადგან ყველანი ჩემი თანაზიარნი ხართ მადლში. ვინაიდან ღმერთია მოწმე, რომ ყველანი მიყვარხართ იესო ქრისტეს სიყვარულით, და ვლოცულობ, რომ თქვენი სიყვარული სულ უფრო იზრდებოდეს შემეცნებასა და ყოველივე საქმაში, რათა გამოსცადოთ უმჯობესი და იყოთ წრფელნი და უმანკონი ქრისტეს დღეს. სიმართლის ნაყოფით აღვსილნი იესო ქრისტეს მიერ, ღვთის საქებრად და სადიდებლად. ძმებო, მსურს იცოდეთ, რომ რაც თავს გადამხდა, სახარების დიდ წარმატებას ემსახურებოდა. ისე, რომ ჩემი ბორკილები ქრისტეში ცნობილი გახდა პრეტორიუმისა და ყველა დანარჩენისთვისაც. და ძმათა უმრავლესობა უფალში გამხნევდა ჩემი ბორკილებით და გაბედა, რომ უფრო თამამად და უშიშრად ელაპარაკა ღმერთის სიტყვა. თუმცა ზოგიერთი შურითა და ჯიბრით, ზოგი კი კეთილი განზრახვით ქადაგებს ქრისტეს. ერთნი სიყვარულით, რადგან იციან, რომ სახარების დასაცავად ვარ დაყენებული. მეორენი კი ჯიბრით, არაწმიდად ქადაგებენ ქრისტეს, რადგან ფიქრობენ, რომ ამით ჭირს მიუმატებენ ჩემს ბორკილებს. მერე და რა, პირმოთნეობით იქნება თუ გულწრფელად, ქრისტე იქადაგება და ეს არის ჩემი სიხარული. ვინაიდან ვიცი, რომ ეს ყველაფერი ჩემს ხსნად მომიბრუნდება, თქვენი ლოცვითა და იესო ქრისტეს სულის შეწევნით. ველოდები და ვიმედოვნებ, რომ არაფერში შევწყვები, არამედ მთელი სითამამით, როგორც ყოველთვის, ისი ახლაც განდიდდება ქრისტე ჩემს სხეულში, სიცოცხლით იქნება თუ სიკვდილით, რადგან ჩემთვის სიცოცხლე ქრისტეა და სიკვდილი მონაგები. თუ სხეულში ცხოვრება ნაყოფს შემატებს ჩემს საქმეს, არ ვიცი რა ამოვირჩიო, ორივე მიზიდავს. სურს წავიდე და ვიყო ქრისტესთან, რა კი ეს ბევრად უკეთესია. მაგრამ სხეულში დარჩენა უფრო მეტად თქვენთვის არის საჭირო. მე კი დანამდვილებით ვიცი, რომ დავრჩები და ყველა თქვენგანთან ვიქნები თქვენი წარმატებისა და რწმენის სიხარულისთვის, რათა ჩემი მეშვეობით გამრავდეს თქვენი ქება ქრისტე იესოში, როცა კვლავ მოვალ თქვენთან. ოღონდ მოიქეცით ქრისტეს სახარების ღირსად, რათა თუ მოვალ და გნახავთ, ან თუ ვერ მოვალ, მესმოდეს თქვენზე, რომ მყარად დგახართ ერთ სულში და ერთსულოვნად იღწვით სახარების რწმენისთვის. ნურაფერში შეუშინდებით მოწინააღმდეგეს. ეს მათთვის დაღუპის ნიშანია, თქვენთვის კი ხსნისა და ეს ღვთისგან არის. ვინაიდან ქრისტეს გულისთვის მარტო რწმენა კი არ მოგეცათ, არამედ ტანჯვაც მისთვის. იღწვით რა იგივე ნაირად, ჩემში რომ ნახეთ და ახლაც გესმით ჩემზე. თავი მეორე. მაშ თუ არის რაიმე ნუგეშის ცემა ქრისტეში, თუ არის სიყვარულით გამხნევება, თუ არის სულის მოზიარეობა, თუ არის გულითადობა და თანაგრძნობა, სრულქმენით ჩემი სიხარული. ერთსა და იმავეს იზრახავდეთ, გქონდეთ ერთი და იგივე სიყვარული, იყავით ერთსულოვანნი და ერთაზროვანნი. არაფერი გააკეთოთ ანგარებით ან პატივმოყვარეობით, არამედ თავმდაბლობით. საკუთარ თავზე მეტად შერაცხეთ ერთმანეთი. თითოეული მარტო თავის თავზე კინო იზრუნებს, არამედ სხვებზეც. რამე თუ თქვენშიც იგივე ზრახვანი უნდა იყოს, რაც ქრისტეშია. მან, თუმცა ღვთის ხატება იყო, მისატაცებელ რამე დარჩათვალა ღვთის თანასწორად ყოფნა. არამედ წარმოიცარიელა თავი მონის ხატება რომ მიიღო, გახდარა მსგავსი ადამიანებისა.
აღმოჩნდა რა ადამიანის სხეულში, თავი დაიმდაბლა და მორჩილი გახდა სიკვდილამდე და თანაც ჯვარცმით სიკვდილამდე. ამიტომ ღმერთმაც აღამაღლა იგი და მიანიჭა მას ყველა სახელზე უზენაესი სახელი. რათა იესოს სახელის წინაშე მუხლი მოიდრიკოს ყოველმა ზეციერმა, მიწიერმა და მიწის ქვეშეთისა, და ყოველმა ენამ აღიაროს, რომ იესო ქრისტე არის უფალი მამა ღმერთის სადიდებლად. ამიტომ ჩემო საყვარელნო, როგორც ყოველთვის, იყავით მორჩილნი, არამარტო მაშინ, როცა მანდ ვარ, არამედ უფრო მეტად ახლა, როცა მანდ არა ვარ. შიშითა და ძრწოლით იღვაწეთ თქვენ სახსნელად, რადგან ღმერთი ბადებს თქვენში სურვილსაც და მოქმედებასაც მისი სათნოებისამებრ. ყველაფერი წუწუნის გარეშე და უყოყმანოდ გააკეთეთ, რათა შეიქმნათ უბიწონი და სუფთანი, ღვთის შეუბილწავი შვილები ჭირვეულ და უკუღმართ თაობაში, რომელშიც ისი ანათებთ, როგორც მნათობები სამყაროში. სიცოცხლის სიტყვის მპყრობელნი, რათა დავიკვეხნო ქრისტეს დღეს, რომ ამაოდ არ დავრბოდი და ამაოდ არ ვიღწვოდი. მაგრამ თქვენი რწმენის მსხვერპლად და სამსახურადაც რომ დავიღვარო, მიხარია და თანაზიარი ვარ თქვენი სიხარულისა. ხოდა თქვენც გაიხარეთ და გაიზიარეთ ჩემი სიხარული. ვიმედოვნებ უფალი ესოში, მალე გამოგიგზავნოთ ტიმოთე, რათა გამხნევდე თქვენი ამბის შეტყობით. ვინაიდან არავინ მყავს ისეთი თანამოაზრე, მასავით მუყაითად რომ ზრუნავდეს თქვენზე, რადგან ყველანი თავისას ეძებენ და არა იმას, რაც იესო ქრისტესია. თქვენ კი იცით, რომ გამოიცადა იგი, რადგან როგორც შვილი მამასთან, ისე შრომობდა ჩემთან ერთად სახარებისთვის. იმედი მაქვს, რომ მალე გამოგიგზავნით მას, როგორც კი ვნახავ, როგორ იქნება ჩემი საქმე. დარწმუნებული ვარ უფალში, რომ თავადაც მალე მოვალ თქვენთან. საჭიროდ მივიჩნევ გამოგიგზავნოთ ეპაფროდიტე, ჩემი ძმა, თანამშრომელი და თანამებრძოლი, იგივე თქვენი მოციქული და მსახური ჩემი საჭიროებისთვის, რადგანაც ძალიან სურდა ყველა თქვენგან ისხილვა და დარდობდა, რომ შეიტყვეთ მისი ავადმყოფობა. ვინაიდან დაავადდა და სიკვდილის პირზეც იყო, მაგრამ ღმერთმა შეიწყალა იგი და არა მარტო იგი, არამედ მეც, რათა მწუხარება მწუხარებაზე არ მქონოდა. ამიტომ წყუროდა მისი გამოგზავნა თქვენთან, რათა გენახათ და კვლავ გაგეხარათ და მეც დარდი მომკლებოდა. აბა, მიიღეთ იგი ყოველგვარი სიხარულით უფალში და პატივისცემით მოებყარით მისთანებს, ვინაიდან ქრისტეს საქმისთვის საფრთხეში ჩაიგდო სიცოცხლე და სიკვდილს მიუახლოვდა, რათა შეევსო ჩემდამი თქვენი სამსახურის უკმარისობა. თავი მესამე და ბოლოს ჩემო ძმებო, იხარეთ უფალში. ამის მოწერა თქვენდამი საძნელო არ არის ჩემთვის, თქვენთვის კი გამხნევებაა. ერიდეთ ძაღლებს, ერიდეთ აუმუშებს, ერიდეთ წინადაცვეთას, რადგან ჩვენ ვართ წინადაცვეთილობა სულით რომ ვემსახურებით ღმერთს. ქრისტე იესოთი მოქადულნი და არა ხორცზე დაიმედებულნი. თუმცა ხორცისადმი ნდობაც შემეძლო. თუ სხვა ვინმე ფიქრობს, რომ ხორცს მიენდოს, მე მით უმეტეს. წინადაცვეთილი ვარ მერვე დღეს, მოდგმით ისრაელიანი, ბენიამინის ტომიდან, ებრაელთაგან ებრაელი, რჯულით ფარისეველი, ეკლესიის მოშურნედ მდევნელი, რჯულის სიმართლით უმწიგლო. მაგრამ, რაც ჩემთვის მოგება იყო, წაგებად ჩავთვალე ქრისტეს გულისთვის. ახლაც ყველაფერი წაგებად მიმაჩნია, ჩემი უფლის, იესო ქრისტეს შეცნობის უპირატესობის გამო, რისთვისაც უარი ვთქვი ყოველივეზე და ყველაფერს ნაგვად მივიჩნევ, რათა ქრისტე შევიძინო. და აღმოჩნდე მასში არა ჩემი სიმართლით, რომელიც რჯულიდანაა, არამედ იმით, რაც ქრისტეს რწმენის მეშვეობით არის, რწმენაზე დამყარებული ღვთიური სიმართლით, რათა შევიცნო იგი მისი აღდგომის ძალა და მის ტანჯვებში მოზიარეობა, მის სიკვდილს რომ მივე მსგავსო, რათა როგორმე მივწვდე მკვდრეთით აღდგომას. არა იმიტომ, რომ უკვე მივაღწიე, ან სრულ მლილი გავხდი, არამედ ვისწრაფი, რომ იქნებ მივაღწიო, როგორც ჩემამდე მოაღწია ქრისტე იესო. ძმებო, არ მიმაჩნია, რომ უკვე მივაღწიე,
არამედ ერთს ვაკეთებ, ვივიწყებ, რაც უკან დარჩა და იმას ველტვი, რაც შენს წინაა. ვილტვი მიზნისკენ, ღვთის უზენაესი მოწოდების ჯილდოსკენ, ქრისტე იესოში. ამიტომ, ვინც ჩვენ შორის სრულქმნილია, ასე უნდა იაზროვნოს. და თუ სხვანაირად აზროვნებთ, ამასაც ღმერთი გამოგიცხადებთ. ამრიგად, რასაც მივაღწიეთ, იგივე უნდა შევინარჩუნოთ. ძმებო, იყავით ჩემი მომბაძველები და დაუკვირდით მათ, ვინც იმ ნიმუშის თანახმად იქცევა, ჩვენში რომ გაქვთ. ვინაიდან ბევრნი, რომელთა შესახებაც ხშირად მითქვამს თქვენთვის და ახლა ტირილითაც გეუბნებით, ისე იქცევიან, როგორც ქრისტეს ჯვრის მტრები. მათი ბოლო დაღუპვაა, მათი ღმერთი მუცელია, მათი დიდება კი სირცხვილშია. ისინი მიწიერზე ფიქრობენ, ხოლო ჩვენი მოქალაქეობა ზეცაშია, საიდანაც ველით მხსნელს, უფალ იესო ქრისტეს, რომელიც ჩვენს დამდაბლებულ სხეულს, თავისი დიდების სხეულის მსგავსად გარდაქმნის, იმ ძალის მეშვეობით, რომლითაც ყოველივეს თავის თავს დაუმორჩილებს. თავი მეოთხე. აბა, ჩემო საყვარელო და სასურველო ძმებო, ჩემო სიხარულო და გვირგვინო, ასე იდექით უფალში საყვარელნო. ევოდიასა და სვინდიქეს შევაგონებ, თანამოაზრენი იყვნენ უფალში. შენ კი, ჩემო ერთგულო თანამშრომელო, შენც ხთხოვ დაეხმარო ამდებს, რომელნიც ჩემთან ერთად იღწოდნენ სახარებით, კლემენტოსთან და სხვა ჩემს თანამშრომლებთან ერთად, რომელთა სახელები სიცოცხლის წიგშია. მარადი სიხარეთ უფალში და კიდევ ვიტყვი, იხარეთ. თქვენი თავმდაბლობა ცნობილი იყოს ყველა ადამიანისთვის. ახლოა უფალი. არაფერზე იდარდოთ, არამედ ყოველგვარ ლოცვასა და ვედრებაში მადლიერებითა უწყეთ თქვენი სურვილი ღმერთს. და ღვთის მშვიდობა, რომელიც ყოველგვარ გონებას აღემატება, დაიცავს თქვენს გულებს და თქვენს ფიქრებს ქრისტე იესოში. და ბოლოს, ჩემო ძმებო, ყოველივე, რაც ჭეშმარიტია, რაც პატიოსანია, რაც მართალია, რაც უმანკოა, რაც საყვარელია, რაც სასახელოა, ყოველივე, რაც მოსაწონი და სანაქებოა, იმაზე იფიქრეთ. რაც ჩემგან ისწავლეთ, მიიღეთ, მოისმინეთ და დაინახეთ ჩემში, ის შეასრულეთ და მშვიდობის ღმერთი იქნება თქვენთან. მე კი დიდად გავიხარე უფალში, რადგან ახლა კვლავ იწყეთ ჩემზე ზრუნვა. უწინაც ცდილობდით ზრუნვას, მაგრამ ვერ ახერხებდით. გაჭირვების გამო არ ვამბობ ამას, ვინაიდან ვისწავლე იმით დაკმაყოფილება, რაც მაქვს. ვიცი გაჭირვებაში ცხოვრებაც და ვიცი სიუხვეშიც. მიჩვეული ვარ ყველაფერს და ყოველივეს, სიმაძღრეს და შიმშილს, სიუხვესა და ხელმოკლეობას. ყოველივე ძალმით ჩემი გამაძლიერებლის, ქრისტეს მეშვეობით. ხოლო თქვენ კარგად მოიქეცით ჭირში, რომ მეზიარეთ. თქვენ იცით, ფილიპელნო, რომ ხარების დასაწყისში, როცა მაკედონიიდან გამოვედი, არც ერთმა ეკლესიამ არ მიიღო მონაწილეობა ჩემთან მიღება გაცემაში, თქვენს გარდა. თესალონიკელნიც გამომიგზავნეთ, რაც მჭირდებოდა ერთი ორჯერ. არა იმიტომ, რომ მოსაკითხს ვეძებდე, არამედ ვეძებ ნაყოფს, რომელიც თქვენ სასარგებლოდ მრავლდება. ყოველივე მივიღე და უხვად მაქვს. კმაყოფილი ვარ, რომ მივიღე ეპაფროდიტესგან თქვენს მიერ გამოგზავნილი კეთილსურნელება, საამებელი მსხვერპლი, ღვთისთვის მოსაწონი. ჩემი ღმერთი კი ყოველ თქვენს საჭიროებას, თავისი სიუხვისამებრ აღავსებს ქრისტე იესოში დიდების მეშვეობით. ხოლო ჩვენს ღმერთს და მამას დიდება უკუნითი უკუნისამდე. ამინ. მოიკითხეთ ყოველი წმიდანი ქრისტე იესოს სახელით. მოგიკითხავენ ჩემთან მყოფი ძმები. მოგიკითხავთ ყველა წმიდა, უფრო მეტად კი კეისრის სახლეულიდან. უფალ იესო ქრისტეს მადლი თქვენს სულთან. ამინ.